გამარჯობათ, ხალხნო და ჯამაათნო. შევიტანოთ, ჯერ შევაზიზინოთ და აქ რა თქმა უნდა აკებსტარი პრომოკოდი, გამოყენება, აქ ესე, აქ მეილი, შეზიზინება, ზიზინარიუმი, ადამიანიობობა. კაი. ყუთებიც გვაჩუქა. ამ ყველაფერსაც განახებთ ეხლა. Unbox case დააწვებით. ჩვენ რა გვინდა, რევარდები? ყოველ 24 საათში ხალხო, შეგიძლიათ გახსნათ ეს ქარტები უფასოდ, აბსოლუტურად და რაღაც საჩუქარს მიიღებთ, მაგალითად ეს. 7-იანი მივიღე უფასო საჩუქრად. თქვენც ესე იქნებით, რო იცოდეთ. დარეგისტრირდით და იჩქარეთ, რომ დარეგისტრირდეთ, რაც ყველაზე მთავარია. იმიტომ რომ აიღოთ ესენი უფასოებია, რო იცოდეთ, კიდე რომ შევიტანე მაგის გამომოცა. ესეც გავხსნათ, ამას განახებ და მერე გადავიდეთ. ძალიან ისეთი ლაქშერი უფასოები არ არის, მაგრამ კაროჩე რა, უფასოდ, პირველად რო დარეგისტრირდებით, სამ ყუთს და რაღაცეებს მოგცემთ კიდე. ემერალდებს გაძლევთ, როცა ყუთებს გახსნით, ემერალდებს გჩუქნით საიტი და ამ ემერალდებითაც სკინებს ყიდულობთ, აი მაგალითად ესე. ინვენტორში გინდა გაშვება თუ ფულად გინდა აიღო? მაგას გიწერს აქ. ხო და ესე რა, რავი, ასწორებს მოკლედ. მოაგროვეთ და მოგებას გისურვებთ. პრომოკოდი კი იცით, აკებს და აღწერაში ეწერება. მეფარ. სულო გულო, აბა. ჩამოწიე. აი ეს ვესლენი გავუშვე რო. რომელი? ვესლენი 90-იანი. 90-იანი. მოდი ერთს გავუშვეთ. კუკრი ჯობდა. კუკრი სადაა ბეჭო? ე? არა, კუკრი იაფი. კუკრი უფრო იაფი, ხადო. კაი. რამე ისეთი კეისი მინდა გეი, ნიკოში. ბოდიშით. ვა. ემერალდი რა. აუ ბიჭო, ეს რა კაი ხელთაც მაინდა დავინახე აქ. ვაიმე ბიჭო, ეს Fire Serpent ისდევს აქ. მოდი აბა ერთიც. და მაგის გვერდზე რა კაი ემერალდი იყო. ბიჭო, აი აპგრეიდი იქნებოდა ძალიან მაგარი რო იყოს რა. უნდა იყოს. კაროჩე, ყველა საიტზე უნდა იყოს აპგრეიდი. ჩემი აზრით, დავაი მეფარ. მოდი ესე გავაჩერებ და მაგამდე Red Bull-ი აფთიანებს გავაკეთებ. მიდი აბა შენ აირჩიე. აი ეს 120-იანი ცადი აბა. ბოლოდან მეორე. 100? 120-იანი, ბოლოდან მეორე. ეხა ვნახავთ Red Bull-ი აფთიანებს თუ არა. ო, ცუდი არ არის. აბა ვნახოთ კარგად აფთიანებს თუ არა. ცუდი არ არის ესეც. აბა. ე, 60 ღირს ბიჭო. ე. კაი. ეხლა დავლევ. თუ ნაღდად აფთიანებს 360-ზე მეტი უნდა იყოს. თუ ვერ აფთიანებს და ტრუხა თემა არის, მაშინ მაცივარს ვიცვრი მე-14-დან. ნუ არ გაუმართლა მაცივარს. რავი. კაი. კაი, მეფარ, შენი აზრით ერთი შანსიც უნდა მივცეთ მაცივარს? კი. კაი, მივცეთ. ჯანდაბას. ვაიმე რა ბათერფლაი იყო დაბლა. კაი, მეოთხეს დავამატოთ ერთ წუთი, რაღაც მომწონს ეს ხუთი. ეს კაუ, კაი ხარისხი, კაი რა. ბიჭო, პროფიტში არ გავყავართ, გაიგე თემა ეგა. ეს რა არის ე? კვადრა აძურა არის? კაი, საშინელება ხარ. კაი. ეხა მე ვირჩევდი ამ ყუთს. იმიტომ რომ მეფარა გამოდგა გეი, ცუდი ყუთი არ არჩია წეღან. ეს არ მომწონს. აი მაგის გვერდზე რო იყო ის ხდენი. ამას შეხედე, მეფარე. ამას უყურე. ძალიან კაი სკინი არის ეგ. ეს კაი არის. ეგ კი კაი სკინია, მაგრამ მგონია რომ არასდროს არ დავარდება. აი რაღაცა არარსებულია რა. მაგის დავარდნა არის იმენა შეუძლებელი. კაი. გავაჯბევინოთ. მითხარი აბა რომელი გინდა და? აი ზევით. ზევით აწიე. აი ეს 90-იანი, აი ეგ. ეს? ხო. ცუნამი? აი. ეს კაი სკინი არის ეს. ნორმალია. მიდი ბიჭო. აუ, ჩემ დაგღუპა ძმა. დაგღუპა, გაგვანულა. მიდი ბიჭო. საშინელება. მიდი ბიჭო, რამე გააცრე. წადი შენი დედას ვატირე რა. ო, აქ რა ემოთხიდეს? ეს რა ემოთხია ბიჭო ეს? როგორი ბობოლა ემოთხია ბიჭო? მიდი რა. კარამბიტი უცბად ვახ. მიდი ბიჭო ემოთხი. კარამბიტი არც ერთი არაა დებილო. ეგ არაა კარამბიტი. აა, ტალონი. ტალონია. მაგრამ კაი ენაზე თქვი, აბა ეხა რა უწევს მე ხარ? მითხარი რა, როგორ? ფეიდი. მარბლ ფეიდი. ფეიდიო, ისე მითხარი დედას გეფისები უნდა გადავიდე და აი ეს გაგიხსნა. უყურე, პროსტა რა დამთხვევი. ფეიდი თუ უწევს, ხო ეს უნდა გამეხსნა. წავიდა ზიზინი. ვახ! მიფარ? ჩემი. ნუ. ეხა ხალხო ვიდეოს უწევს გამორთვა. რავი. დღეს კარგი პროფიტით დავასრულოთ. გადაზიზინებული გვაქვს ფეიდი ბაიონეტი და ფეიდი. იმ 9 ბაიონეტი და ფეიდი პრასტოი ბაიონეტი. ამას თითის გასაყრელი აქვს, ამას არა აქვს რა. ამას შეგიძლია აქ შეუკიტინო, ამას არა. რო იცოდეთ, ფასში მაგიტოა სხვაობა. ესე იგი, ჩემი პრომო კოდი აღწერაშიც იქნება და ისიაკებს არიარი თუ გაგისწორდება ძამიკო შენ შემოგავლე. რევარდები და რაცხაები ყოველ 24 საათში კიდე მომიწია აგერ გახსნა და გამოიყენეთ ხოლმე, ეს giveaway-ის თიკეთები არის და გათამაშებებში ჩაერთეთ ხოლმე. აი ესე joins უნდა დააწვეთ. გაკოცეთ შემდეგ ვიდეომდე. აბა, კაი დღე.